მოგესალმებით. ჩემს წინა ხოდებს მოწყობილობა, რომელზეც იმ დღიდან მინდა ვლოგის ჩაწერა, რაც ის გამოვიდა. ეს არის Samsung-ის FreeStyle პროექტორი. Მაგრამ არა ჩვეულებრივი პროექტორი, ეს მოდელი თავის თავში ფაქტობრივად მოიცავს როგორც smartphones, ისე smart televizors, notebooks და ფანჯარასაც კი. მოკლედ დღეს Samsung-ის მულტიფუნქციურ და პრაქტიკულ გადჟეტზე მოგიყვებით. დღევანდელ ვლოგში რამდენიმე მნიშვნელოვან ასპექტს შევეხებით. ვისაუბრებთ პროექტორის დიზაინზე, setup-ზე, ხმის და გამოსახულების ხარისხზე და იმ ფუნქციაზე, რაც მას გამოარჩევს. Ну, რაც შეეხება ზომას, ზომით საკმაოდ პატარა და პრაქტიკულია. Ай, ნახეთ, ჩემს smartphone-ზე სულ ოდნავ დიდია. Дизайни сада минималистури, არაფერი ზედმეტი, ისეთია и небесмиер интерьерс რო მოუხდება. ასევე მოყვება თავსახური და რომლის დახმარებითაც შეგიძლიათ სანათად გადააქციოთ. ამასთან ერთად, FreeStyle-ის კვების წყაროდ პორტაბელური სატენი შეგვიძლია გამოვიყენოთ. ეს საშუალებას გვაძლევს პროექტორი ქალაქგარეთ პიკნიკზე ან ლაშქობებშიც კი წავიდეთ. ასევე ის გამოგადგებათ ოფისში საქმიანი პრეზენტაციების გასაკეთებლად. პროექტორი 180 გრადუსით ბრუნავს, რომელიც მას ძალიან გამოარჩევს. ეს იმას ნიშნავს, რომ გამოსახულების მიღება მოდელის ნებისმიერ კუთხეზე დაყენებით შეგიძლიათ. სურათს სადაც გსურთ იქ მიმართავთ, ეს იქნება კედელი, მაგი და იატაკი თუ ასე შემდეგ. გამოსახულების დაყენება ვახსენე და აქ უკვე მეორე მახასიათებელზე გადავდივართ. სურათის დაყენება არის უმარტივესი. Ну, ჩემი გამოცდილებით, რამდენ პროექტორთან შეხება მქონია იყო ეს უნივერსიტეტი თუ მეგობრებთან ფილმის ყურება, გამოსახულების კედელზე სწორად დაყენება ყველაზე რთული და დამღლელი პროცესია. Samsung-ის შემთხვევაში კი გვაქვს autofocus-ი. კედელზე გამოსახულება მოდივას სწორად არის და თანაფარდობაშია. როგორც კი FreeStyle-ს ჩართავთ, ის თვითონვე აყენებს სურათს. გამოსახულება სხვადასხვა ზომაში შეგიძლიათ დააყენოთ. ყველაზე პატარა არის 30 ინჩი, ყველაზე დიდი კი 100 ინჩი. FreeStyle 360 გრადუსიანი ხმას გამოაჩენს. ანუ პროექტორი ხმის ტალღებს ყველა მიმართულებით აგზავნის. FreeStyle-ს ჩაშენებული მიკროფონიც აქვს, რომლის ფუნქციასაც ცოტა მოგვიანებით მოგახსენებთ. აი, გამოსახულების ხარისხს რაც შეეხება, FreeStyle-ი სურათს Full HD აჩვენებს, რაც პატარა პროექტორის კვალობაზე ჩემთვის საკმაოდ მაღალი ხარისხია. სურათი მკვეთრია და განათებაც მაღალ დონეზეა. Smart calibration ფუნქციის დახმარებით მოწყობილობა კედლის სფერისა და ოთახის განათების მიხედვით თვითონ არჩევს შესაფერის კონტრასტს. მაგრამ გამოსახულების გასწორება და კონტრასტის საწევა მობილური აპლიკაციიდანაც შეგვიძლია თქვენი სურვილის მიხედვით. ახლა გადავიდეთ ფუნქციებზე. როგორც უკვე აღნიშნე, FreeStyle-ი ფაქტობრივად პატარა smart ტელევიზორია. ინტერფეისი ზუსტად Samsung-ის ტელევიზორის მსგავსი აქვს და ყველა არხს და აპლიკაციას აერთიანებს. აქ გვაქვს Netflix-ი, YouTube-ი, Disney Plus-ი, Amazon Prime-ი და სხვა. ასევე გვაქვს Bixby, რომელსაც პულტში დაუტის მოყვება. დამონტაჟებული მიკროფონის დახმარებით ხმოვანი ბრძანებები შეგვიძლიათ მიიღოთ. წეგან რომ ჩაშენებული მიკროფონი ვახსენენ, სწორედ Bixby-ს მეშვეობით პროექტორი შეგვიძლია პატარა დამხმარეთაც გამოვიყენოთ. არხების და აპლიკაციების გარდა რამდენიმე რეჟიმი გვაქვს, რომელთაც შეგიძლია თქვენი ინტერიერი გაალმაზოთ. მაგალითად, თუ სახლში წვეულებას მართავთ, აქ ნეონის განათებებია შესაბამისი თემატური წარწერებით. ასევე არის უბრალოდ სხვადასხვა ambient გამოსახულება და თუ თქვენი ფანჯრის ხედიდან გარეთ რაღაც ცუდი ამინდია ან საერთოდ ცუდ განწყობას გიქმნით, შეგიძლიათ ფანჯრის რამდენიმე გამოსახულება და ჩართოთ და შეიქმნათ თქვენთვის საყვარელი კომფორტული გარე. FreeStyle-ის დაკავშირება Samsung-ის სხვადასხვა მოწყობილობებთან ჩვეულებრივად არის შესაძლებელი. რაც იმას ნიშნავს, რომ ფილმი, პრეზენტაცია, ნებისმიერი სხვა თქვენი რამ ტელეფონიდან პირდაპირ შეგიძლიათ პროექტორით გააზიაროთ. მოკლედ, ყველანაირად ვეცადე, რომ FreeStyle-ის ფუნქციები და მახასიათებლები პატარა ვიდეოში ჩამეტია. თუმცა დარწმუნებული ვარ მის მრავალფეროვნებაში, შეიძლება რაღაც გამომჩა კიდეც. მაგრამ რას დეტალური და ტექნიკური მახასიათებლებისთვის შეგვიძლია ეწვიოთ ვიდეოს აღწერაში მოცემულ ფილმს. მე კი ამით დღეს დროებით აღემშვიდობებით.